აქეთ. ნატო. გამოახედე რათა დეიდა. აი აქ, აქ. ხო. ო, დამარხა. აი აქედან, აქედან, წიწა. წიწა. ძალიან მაღალი. ნატო. შენი მოსწონი. კაცო, მოდი ვაგონი გადიყვ, არ მოდი ისე, ისე. მე ლამხელა ბიჭი ვარ და კი გენაძარე. და გამოვიყვანე სანამ. მე გეხონდები რა ხასიათი არის. Здравствуйте. Да, здравствуйте. ნატო, იდი სუდა. ცოტა დიდები დავაყაროთ. ესენიც იყოს რა. აფხაზებზეც ხედვი. ერთი უმცროსი ბიჭი ყავდა, ერთი უმცროსი ბიჭი ყავდა, არ არსებობდა წყალი დაყილებოდა და ჩემს დააგვიანე ჩვენიანს და გასულები გრანტები დავლოცეთ ბიჭები გურამის თანამდებობით, ბურმისტროვის თანამდებობით, კატულაშვილი, კალოდას ეს ტრადიციები და კულტურა. მაგრი ხელწამოსაკრავი ნამდვილად არა. ეს ახლა რა ხდება რომ? სადა ხაჯალი დამანახეთ, ხაჯალი. ავიჭერი. შევიდე და ახლა არ ბევრ ეს იყო გაძარცვის მომენტი. გაძარცვის პერიოდი. მაგე ყველა ომს ყველა ომს ახასიათებს გაძარცვა. ჩვენ ჩვენ ომი რომელი კი არ იყო გაწევებული? ლაცაბიძე. ლაცაბიძე როგორ არის? არ შიოში. ლაცაბიძე როგორ ჩვენ ის ის ისიც იცი. აბა ლაცაბიძე ის გადაიტანეთ ახლა მაგ შიში მერე მოწამლეთ, თაობი და თაობამე ჯერ მერე მოწამლა. მერე იგი რო გაიხედავს სად წავიდა. მაინც მაქვს. გაიმეორეთ ეგ სიტყვები ვინ მოწამლა? ღოღობერიძეებმა მოწამლეს, ღოღობერიძეებმა. მერე იგი რო გადავიდა კიდე თაობიდან თაობი გაჩერდი, გაჩერდი. არ გადაიღო მაგის რა თავი მოგვიჭრა. მაგის წვილია. სად არიან ბიჭებო? ალო? ამის დედის და მამიშვილი რო არ ცეკვავდნენ შეიძლება. დედა. დაუბრიალებოთ დედა. რა იცით ავარიის შესახებ მეტი ადამიანი რო მეტი ხო იყო ისე სიმინდები სად არის? იქ ჩამო. მანჩოზე, მანჩოზე. რა წარმოდგენის რა წარმოდგენის აყარ დებილო ჯერ დღევანდელ წვეულება. წავიკეთ. ტრადიცია ქონდა ხოლმე ეს წვეულებები და დღეს რომ გადმოვიხედე ძალიან მომეწონა. და ამიტომ ჩამოვედი. ქალბატონ ქალბატონ თქვენ როგორ ფიქრობთ, ხშირად რო ჩატარდეს ეს წვეულებები? ძალიან მოხარული ვიქნებით, ძალიან. ესე იგი სიამოვნებთ ასე ვაიმე ძალიან სიამოვნებს. დაგაფიქსირო. ასე ვაყალიბე კი ამ სამედნიერებას. ორი ადამიანი. გაგაფიქსირე? არა, მერე ვიგზავნ. ესე. ხო. მოიცა ჯერ. რა კიდე შემითხარ? რა სიტყვით ძვამანდა წვეულებაზე? ეს წვეულობა რა დასაწვავია წვეულობა ამათი. ეხლა მაგათ არ მივიდეთ. რუსთავი ორიდან ვართ კაცო. მე სიმინდები სულ ყველა უნდა შევინახო და მერე უნდა დაურიგო სულ ყველა. არა, უნდა აი, დადი ეხლა, ნეკა. დადი ორის მიერ. არა. ეს არა ყოველთვის არ უნდა იყოს. ზდაროვა! ასე რა. უკან გაწიე, უკან გაწიე ჩვენ პატრონი არ გვაქვს, ჩვენ არავინ არ ზრუნავს. ჩვენ ვზრუნავთ ერთმანეთზე. დაგინე. აი ჩვენი ქვეყანა ისეთია. ეზო გამოიშლეს და გარაჟი. დათო გეხოწებით რა. კაი, შენ ვერ გადაიღებ. მოდი აქ. ნუ არაფერს უშვებოდი რა. კარგად ვერ გადაიღებ და არ ჩაწავალ კარგი, თორნიკე. გაიცა, ასე მოხვიე ხელი. ხო. მოხვიე ხელი, მოხვიე.. პაპა, აღარ ვიდები რა. ე ჯეკა, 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 სად არის ჯეკა? დაინახე. ჯეკა მარა მოკლა გაც. აი რა ჭკვიანად აი ნახე ემიკო სად არის? აბა აბა სად არის ემიკო სად არის? მომეცი, მომეცი. აბა აი ემიკო. ლა ლა ლა. ჩემი სულელი. ეს არის რა. აი მე მიშველე. სად გის? ცოტა პატარა იქეთ მოდი ისეთი იმას. კარგად ვიღებდი და თოვიძიე. ამცადე ახლა. შეგახარბოთ შვილიშვილები კიდევ ხო. მე ჯერ არა. ძალიან მინდა, მაგრამ ჯერ არა. მეზობლებს რო ყავდათ შვილიშვილები ჯერ ადრე. ჯერ ადრე წავლო, წავლო. ძალიან მინდა შვილიშვილი, მაგრამ ჯერ ადრე. პატარები არიან. აი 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 აი. აი ჩქარება. თამუნა, მიდი სუფთა გაურეკ. კომპენსაცია ისი რომ იქნება. კაი ბიჭო. არ ჩაერგე და მოღო სულად ჯერჯერობით ჩემი. აი რო იცი იტყვის ამან რა გითხრა, მითხრა და გეტყვი. რა რა გეტყვი. მალე მორჩები. თუ გენალექს გეტყვი. რა ვთქვი? ცალკე გეტყვი მაშინ, როგორც ცალკე არა გათქვა. აუ კარგად ხალხი გაიგონებს შემდეგ. რა, კარგად ვიღებდი რა. ხო, რა. თქვენ მე დაი და იღებ. ცხრა აგვისტო თუ არა დღეს? გეფიცები. გაიგონებენ თორე გეტყვი ხო არ. სულად გიჭირავთ და თობიძე არ რა მიჭირავს ყავს გამოცადი რაც მიჭირავს ხოლმე. მაგრამ უნდა დაიჭიროს. რატო ცოტა კიდე მაგას იღებთ რა ავარიაზე გადაიჭირა. გაუჩინებები, გაიჩინებები, თორნიკე. ნიე. ნიე. იქნებოდა 2 მეტრა ნახევარი. რას მიყო? მე ვარ სტალინი გიყვა. სტალინი უნდა და ისულეთო. გადასალევი კაცი. მოვიდეთ, ბაზა გაუგიათ ყველაფერი და სასადგეროები ხო რატო? ხატებს აგროვებ? გამაგბინა. ხო? ხარაიშვილი, გავიკითხეთ, გამოვიკითხეთ. ერთი ისა, სოფლიდან წამოსული. გაკიდა. მერე მეორე ხარაიშვილი ლიპეცკში საკუთარი რესტორანი გავაკეთებინეთ, ჩაიკა. იქ ვიყავით დღე და ღამე, 10 წელი ვიცხოვრე იქ. ხო და ეს ჩვენი რესტორანი. ემი აფიქსირებს, აფიქსირებს, კადრებს წავიდა კომუნისტების დრო იყო. კომუნისტების დრო იყო. წავიდა ძმა კომუნისტების დრო არქივშია. გარბაჩოვს, გარბაჩოვს. გარბაჩოვს როგორც იფხლიფს ვერ ჩამოაცლი. ჩვენ იმას ვერ გაკეთებინე და მოგაკო და ალექსანდრ სტალინი გიყვა? კი, ხო როგორ თოლს კაი არაფერი მოუხდება. უღებურე აღრიალე, თუ არ გიყვარს, მაინც მიყვარს მაგიდე რა. აბა გადაგვიღე რა. აი იმას აი, პირში ჩაიდე. ხო. გოჩა. გებიცები. ლენტო რო არის ხო იცი ლენტო. ხო აი სოსოს ქორწილის ნაცვლია ვარ. სოს ხო აი იქნებ ნაცვლი. შენ მგონია რა, იმან საღამო დავიძახე ძალიან შენ. ხო კი მას არ გეტყვი, მაგრამ წნევა მქონდა გადავარდა, გადავარდა. მომეცი. ნელა, ნელა, ნელა. ერთი კადრი რომ იძიება. მოდი. უი მილოგნე შენი როგორ ერთ თაობა ხო ჭონაზე ვატარე ამის დროში. მეორე თაობასაც ცეკვა ვასწავლე. მეტი რა ვქნა. მესამე თაობა კიდევ წამოვა და კიდევ რაღაცა კიდევ რაღაცა მოვიფიქრებ. 44 კვერთხი ვიშოვნი ამ ბინაში. ჭონაზე ჩამ გორიდან იყო საერთოდ წარმოშობით, გორელი ჩამოსახლდნენ. მოდი თვითონც ვიცოდე მოდი ამოგიყვანო, კარგი. ორი დღე იარეს უყართ ძალიან ბიჭო. აი გოგო. მიდიოდა მაგრამ ელია დაინახა რა. მანჩო, აი, აი მანჩო. ადი მაშა. ნუ კი დამადავიწყე. რატო თქვენი ნაწისავია რა თუ რა არის? მეგობრები. მეგობრები. ტარამა, ტარარამა, ტარამ, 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 ტარამ. მერე. ამიძღვის და მერე კომენტარები დავიწყოთ. ხო. მშვენიე რა ძალიან ძალიან ხშირად რა თქმა უნდა, გამიკვირდა შემოვედი მეთქი რა ხდება. მე დაბადების დღეა. ესე იგი სიამოვნით ესეთი რეალურობა. რა თქმა უნდა, ყოველთვის მოხარული. არ იყო ესა, კიდე ყოველ თვეში ერთხელ იყოს? კი ბატონო, მე პირადად მე არა დამოდი ჩვენ მოხართ ამ წინადადებით? ძალიან. ესე ოღონდ ამჟამად თქვენც მხიარულად ხარ. ახლა ჩემი ასაკის ხალხი არ არის მანდ და ასაკობრივად თუ იქნება კი. მხიარულობთ რა. მხიარულობ, მე ისედაც მხიარულობ. თქვენ რო გხედავთ, ისიც მახარებს.